დავბრუნდეთ ბიზნეს სიახლეებს ჩვენს უმნიშვნელოვანეს პარტნიორ ამბასადორი აილენდ ბათუმთან ერთად. მნიშვნელოვანი სიახლე გვაქვს ამბასადორი აილენდ ბათუმი Luxury Lifestyle Award 2026-ის გამარჯვებულია. Luxury Lifestyle Awards-ის 2026 წლის გამარჯვებულს მართლაც განსაკუთრებული დამსახურება ჭირდებოდა და ეს მოახერხა სწორედ ჩვენმა პარტნიორმა ამბასადორი აილენდ ბათუმმა, რომელიც მისი მიღწევებით და მისი შთამბეჭდავობით მართლაც ყოველთვის ჩვენ გვანებივრებს. უნდა აღინიშნოს, რომ პროექტმა საერთაშორისო აღიარება ორ ნომინაციაში მოიპოვა. ამ თვალსაზრისით Luxury Lifestyle Awards უძრავი ქონების პრემიუმ კლასის სექტორში გამოარჩევს იმ კომპანიებს, რომლებიც მსოფლიო მასშტაბით მაღალი კლასის საცხოვრებელ გარემოს ქმნიან. ყოვლისმომცველი კვლევისა და შეფასების პროცესის საფუძველზე ამბასადორი აილენდის დაჯილდოებისას განსაკუთრებული ყურადღება დაეთმო პროექტის ინოვაციურობას, ხარისხის ხედვას და მის გრძელვადიან ეკონომიკურ სარგებლიანობას. აღნიშნული მიღწევა ამბასადორის კუნძულის კიდევ ერთ მნიშვნელოვან საერთაშორისო აღიარებას წარმოადგენს, როგორც საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური ინოვაციური პროექტის, რაც კიდევ უფრო მეტად ამყარებს მის პოზიციას. ამბასადორი აილენდ ბათუმის პროექტი, რომელიც პირველ ხელოვნურ კუნძულს წარმოადგენს შავ ზღვაში, ერთიან ინტეგრირებულ გენერალურ გეგმაში აერთიანებს საცხოვრებელ სტუმარმასპინძლობის ბიზნეს, დასასვენებელ გართობის და საზოგადოებრივ სივრცეებს. აღნიშნულ ნომინაციაში გამარჯვება სათანადოდ ასახავს პროექტის უფრო ფართომასშტაბიან ამბიციას შექმნას ახალი ლოკაცია გლობალურ საინვესტიციო რუკაზე, რომელიც გააფართოვებს ქვეყნის ტურისტულ და ეკონომიკურ პოტენციალს, რაც რეგიონში განვითარების სრულიად ახალ სტანდარტებს დაამკვიდრებს. შავ ზღვაში პირველი ხელოვნური კუნძულის პროექტს ამბასადორის ჯგუფი მსოფლიოს წამყვან პარტნიორ კომპანიებთან ერთად მჭიდრო თანამშრომლობით ახორციელებს. მართლაც ჩვენ ვიცით, ძალიან ბევრი რამ ამ ფანტასტიკური, უნიკალური პროექტის შესახებ, რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, ამბასადორ აილენდ ბათუმი არასოდეს არ წყვეტს, ასე ვთქვათ, ჩვენს გაოცებას და საერთაშორისო ღირებული ვალიდური ჯილდოების მიღებას და ჩვენ ასევე ძალიან სასიამოვნო იყო, რომ სტუმრად გვყავდა ბატონი გოჩა კამკია, ხელმძღვანელი ამბასადორ აილენდ ბათუმის აი უმნიშვნელოვანესი პროექტის. ბატონმა გოჩამ ძალიან ვრცლად ისაუბრა ჩვენს ეთერში პროექტის შესახებ, თუმცა მას მერე მართლაც ბევრი რამ შეიცვალა პოზიტიური ნიშნით კუნძულზე, ვითარდება ყოველდღიურად და მართლაც განსაკუთრებულ ღირებულებას ანიჭებს არა მხოლოდ კომპანიას, არამედ მთელ ქვეყანას, მთელ რეგიონს და აქცევს საქართველოს ნამდვილად ახალ, ასე ვთქვათ, მიზიდულობის ცენტრად და კიდევ ერთ განსაცვიფრებელ, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას თავაზობს საერთაშორისო ინვესტორებს და ჩვენ ძალიან დიდ ყურადღებას უთმობთ ხოლმე სწორედ ინვესტორებთან ურთიერთობის ნაწილს და ინვესტორების მოზიდვის ნაწილს.